ამას ჯობარ. დღეს გადავწყვიტე რომ აქ შავი კლიავის ჩირი გავაკეთო. გავრეცხებ კლიავი, შავი კლიავი. რომელიც არის ძალიან საკარგებლო. და მე ხლა ამ კლიავს ჩირად ვაკ. ანუ მოვახდენ ამის დეფიგრატაც. მოვახდენ ამ კლიავის დეფიგრატაც. დასნიშნავს ეს. გამოვაშრობ ამ შიგნით რა სიტყვაც არის. გამოშრობის დაჩების პროცესში, გამოშრობის პროცესში ეს სიტყვი გამოვა და დარჩება მარტო აი. ანუ გავრეცხვიავი. დავაწყე აი ამ აირღუმელის აფარზე. მაგრამ ყველაფერი ამის არ თავდება. ეს იგი რა ხდება? მე უკები არ გამომივიდა და ვაკეთებ ასეს რაღაც. ყველას აი ეს მეერად ჭრი, რომ კარგად შევიდეს შიგნით ჰაერი და კარგად ადგილად მოხდეს გამოშრობა. ანუ დეჰიდრატაცია. აი ეს ასე ვაკეთებ ყველა საკითხავთ. ძალიან გემრიელი კლიავია მიდაკითხრა. ძალიან ძვირი და ძალიან ძვირი. ეს ანიშნული ჩირი გამოვა. როგორც აღვნიშნეთ, ძალიან საკარგებოა კლიავი კურთხევის მოწესრიგებისთვის. დროები შევწუტავ ვიდეოს გადაღებას და ცოტა ხანში ჩაგესწრები. აი ეს გამზადებულია ერთი დაფა. ანუ მე ახლა ამას ავიღებ და გასკურაში შევდგავ. აი ეს ჩემი გასკურა. ანუ ესე იგი ტემპერატურას ვაყენებ 80 გრადუსზე. და ვაძლევ სპეციალურ რეჟიმს, რომელიც ახდენს ხილის დეჰიდრატაციას. ახლა მე შევდგავ აი ამ ბუმელში. აი ამჩენს ხილს, შავ ხილს. ესე შევდგი, როგორც ხედავთ. ეხლა გავამზადებ მეორე ტაფას და იმასაც შევწყვეტ. მეორე ტაფაზე აი ამ კლიავს დავაწყობ. მეორე ტაფაც დავამზადე. როგორც ხედავთ, ეს კლიავები დავაწყე, ზოგიერთი გავყავი შუაზე. ეხლა ამასაც წავიღებ და შევდგავ აი ხომელში. ესე იგი მე მინდა რომ 10 საათში დამზადდეს ჩემი ჩირი. მე კი არ მინდა, ესე იგი ჩირის დამზადებისთვის მე ვწდი 10 საათს. თუ არ ეყოფა, ისე გავაგრძელებ. აი ესე გამოიყურება კლიავები. ისე ერთი საათი გავიდა.
ლამაზე ნახოთ ერთი გასაკეთებს ჩემი ჭირი საინტერესოა. როგორც შიგნიდან აი ესეთია. დაპრულია. მურადისკენ ვაკ. მე მგონი აღარ დავუმოდები ჩირის გაკეთებას და მაღამდე გამოვიდები, იმიტომ რომ ძალიან გენდიებია. ესეთი სასწაული რაღაცა ეგზოტიკური თელივით გამოვიდა. ბილი ბილი შარბატი ხოთ აფიასია შეკრილია თუ გემრი განუმეორებელი მე ასეთია არ გამიჩნდა პროგრამაში ასეთა ამგვარად მინდა დაგემშვიდობოთ აი ესეთი სასიახლო განწყობით გააკეთეთ თქვენ კლიავი რომლის დეჰიდრატაციაც გამომეხდინა გამჯობინე აი ასეთნაირად ყოფილიყო და ამ დონეზე ყოფილიყო იმდენად გემრიელია ეს არ გაფუძდება ადვილად იმიტომ რომ ძალიან ტკბილია და თავისივე სითბო შეიძლება ასეთი სასიამოვნო განწყობით. გემშვიდობები. მომავალ შეხვედრამდე.